მოგესალმებით, მეგობრებო. მოგესალმებით. დღეს თქვენთან ერთად ვარ კლავ მე და ჩემი მეუღლე თეო და ნუ როგორც შეგპირდით, თუ წინა ვიდეო ასე ვთქვათ, აიღებდა ბევრ კარგ გამოხმაურებას, ბევრ ლაიქს, გადავიღებდით სასმელებზეც იგივე მსგავს ვიდეოს და ნუ დაპირებებს ვასრულებთ, თქვენ კარგად იცით ეს და ასე რომ დღეს ვიყიდეთ 10 გამაგრილებელი სასმელი. Ну, метнаклебат შევეცადეთ აგვერჩია ცოტა ისეთი განსხოვებული, კიდევ ერთხელ მეორე ისეთი, რომელიც საქართველოსში არ არის. და დღეს დავაგემოვნებთ, როგორც გითხარით, გამაგრილებელ სასმელებს და მოდით ეო დავიწყოთ რა. იგივენაირად იქნება 10 ბალიანი ფულათა სისტემა და შევაფასებთ 1-დან 10-მდე იმის მიხედვით, თუ როგორ მოგვეწონება ესა თუ ის სასმელი. პირველი დავიწყოთ მოდით, აი ესეთი განსხოვებული фантит. Ну, я здесь дидибот лимитуро, патара ვერ ვიპოვეთ, მაღაზიაში სამწუხაროდ, სადაც ეს ვიყიდეთ. ფანტა. ხო, ფანტა რა. ესეთი კენკრის. Ну, ფერი აქვს ფანჯებს რო წმინდავენ ესეთი ხსნარის, მაგრამ იმედი ეგ არ იქნება. Ну, а ესეთი მართლა ლამაზი ფერია, რაღაცა ესეთი ფერია. ანტიფრიზი რა, მე ყველაზე ხარ ანტიფრიზ ხო ფერია, მაგრამ ну, მოკლედ. გავსინჯოთ, აბა ჩვენი ფანტა. Ну, ესეთი ნამდვილად არ მინახავს მე საქართველოსში. უეჭველი 100%-იანი ვიცი, ხო, რაღაც საქართველოს, მე არ შემოხეთ. არა. ასევე არის სპრაიტებიც. ალუბლის სპრაიტი და სხვადასხვა გემოვის, მაგრამ იმ მაღაზიაში არ იყო. თუ ეს ვიდეო, ხო, ყოველას ფიზიკურად ვერ მოვიტანდით იმდენია, მაგრამ ეს ვიდეო თუ აიღებს მსგავსად კარგ გამოხმაურებას თქვენგან, შეფასებებს სისტემატურ სახეს მიცეთ ეს ვიდეოებს და ნუ მეტნაკლებად ყოველას ასმას დავაგემოვნებთ. ცოტა და. ხო, ცოტა რა, იოს. დეგუსტაციას ის. აჰა. ეს ესე გავაკეთე. მართლა აბსუნი მომწონს. სუნი მომწონს? კი. ეს ტიპი. თქვენ კარგი მოჭოთ. ის სუნი. გოინო კეთარი. კენკრაა რა. კენკრაა. უნდა შევაფასო. კი, მიდი აბა შე. პირველი თეო. რაც ახატია იმის გემო მაგრამ. კი. გემრიელი. მაგრამ ბოლოში მაინც ქიმია. ო, ქიმია ეხა ნატურალური. აცე ვისის რომ რჩება საერთოდ არ მომწონს ის. პროსტი ფანტორა. მიდი აბა გელოდები, გელოდები შეფასება თეო. თეო შენ ახსოვს მიდი. 10-დან ო. 4. 4? 10-დან 4. Ну, კაცრია დღეს თეო რაღაც ეთყობა. ა მოდი მე მაშინ ნუ მომეწონა ეხა იმიტომ რომ ნუ გაზიანი სასმელი მომწონს ნამდვილად გამაგრილებელი სასმელები და ნუ დაუწეროთ მოდი ფანტას ნუ ზოგადად ფანტას საერთოდ არ მომწონს იმენად რა ხო ხდებით და მოდი დაუწეროთ 6 6 მაიც ეხლა რა ფანტას ხათრით გაზიანი სასმელი ეს ჩვენი პირველი სასმელი ეხლა კი გადავიდეთ შემდის მეგობრებო და ეხა გადავიდეთ ჩვენს რიგით მეორე სასმელზე და მეორე მოდით გავსინჯოთ ну бёрс მოგწონთ ეს mountain dew ну ეს მახსოვს რომ საქართველოსიც იყიდებოდა ეს სასმელი მაგრამ სამწუხაროდ რატომღაც აღარ უშვებენ აღარ ასხავენ როგორც მე ვიცი იმიტომ აღარ შემხვედრია უკვე რამოდენიმე წელია ეს ტიმ შვენიერი სასმელია ჩვენი mountain dew და მოდით გავსინჯოთ რა кайხანი არ დამილევია ეს და მოვის და ამის გემო სხვათა შორის მომწონდა ეს სასმელი ნახოთ აბა ორიგინალი რა ამერიკო ესეც ძალიან ბევრი ფერის იყო, ხო? ხო, ну ესეც ძალიან და ასევე არის Mountain Dew-ს ენერგეტიკულები, თეო, ხო? კი, კი, ენერგეტიკულები. ენერგეტიკულებიც ნახეთ. ასევე თუ ცალკე მოგინდებათ, აი მარტო ენერგეტიკულებზე, ასე ვთქვათ, დაგემოვნება, მიმოხილვა, დაწერეთ კომენტარებში და უცხოებად გავაკეთებთ ჩვენს მომავალ ვიდეოებში მარტო ენერგეტიკულებზე, ასე ვთქვათ, დაგემოვნებას. აი ხათი ენერგეტიკულის დალევა რამდენად კარგი იქნება ჩვენთვის, არ ვიცი. ой, монес кем აქვს. ესეთი გემო ქონა Mountain Dew-ს, თუ არც გემო ხსოს. ну, чуди არა, მაგრამ ძაფრი გემო აქვს რაღაცნაირი. აი, ძალიან ტკბილი და ოდნავ მერე ბოლოსკენ მომჟავო გემო დაკრავს. მას ასე მომ დასალევია. ну, გაზიანები მომწონს, აი, რაღაცეთ. ასე სასმელი. არა, მომწონს. როგორ შევაფასო ეხლა? ობიექტურად.
ცოლს ვენ დაცვალე. არა, კაია. Mountain Dew-ს მოდი მე ხმეს შევხასე. 10-დან 7 Mountain Dew-ს. იცი ბევრს მოგწონთ, დაწერეთ კომენტარებში ვის მოგწონთ, ვის გიყვართ ეს სასმელი. წინას ჯობთ 5. აჰა, ნუ სასმელებში თეო როგორც ხედავთ, კაცრია დღეს. არა, გაზიან სასმელი. აა, ნუ აქ ისეთებიც გვქრა უკაზოებს. ნახოთ შემდეგ. მოკეთ მეგობრებო, გადავიდეთ ჩვენში. ესე იგი მეგობრებო, გადავიდეთ ჩვენს რიგით მესამე სასმელზე. და ჩვენ რიგით მესამე სასმელი არის აი ესეთი, ლიმონათი. აა, გაზერია? ლიმონათი. ლიმონათი. ჰუბერტს. ხო. ჰუბერტს. საზამთრო. საზამთროს ლიმონათი. საინტერესოა. ნუ გაზიანი არ არის, ხო ეს გაზი? არ არის. არ წაგვიკითხავს, არც ეგვიცით გაზიანია თუ. უკაზო. შუნე. საზამთრო სუნია, ცოტა. ლიმონი ახატიერე. ლიმონი ეს ეთყობა მათი ის არის რა. მარკის ნიშანი. სუნი არ მომწონს. სუნი არ მომწონს. აა არ მინდა ამის დადო. ისეთ სუნია კარგია ამის დადო. აი მეგობრებო. აი ესეთი ფერი სითხეა. ბაიმე. ეს რაიო. რაღაცო. მეგობრებო, ეს არის ლიმონი და საზამთროს წვენი ერთმანეთში, ოღონდ ისეთი მჟავეა, ისეთი მჟავეა, რომ აი არ ვიცი. გეგონება აი ლიმონის ის ჩააცოცხლეს რა. სუნია წამლის, არც ლიმონის სუნია, არც საზამთროს. ფოტოშორის არა ხო, აი მაგრამ წამლის მაინც ოდნავ წაკრავს, მაგრამ აი წამლის გემო. ქიმია რა, რაღაც ხო აი წამლის გემო წაკრავს ბოლოსკენ, აი ესა. სუნი წამლის გემოს აზრობა. იცი ის გემოს მაგონებს? კოლდრექსები როარი კაციების სამლები. ცოტა ეგეთი სიუჟეტი გემოსია იმას. სამალია. არ გირჩევთ მეგობრებო, სადაც შეხვდებით აი ამ სასმელს? 10-დან 10-დან რამდენი? 1. 1. 0-ის დაწერა შეგვიძლია? არა, მაინც ახლა. არ გავაფარეთ, ძალთ ეგრეც არ გავწერთ. კარგი, 1. 1 მეგობრებო, არ გირჩევთ, ძალიან საზიზღროა. აი ეს არის უსაზიზღრესი რაღაც. მოკეთ გადავიდეთ ჩვენს რიგით მეოთხე სასმელს. მოკლედ მოვსულიერდით ჩვენი რიგით მესამე სასმელის შედეგად მიღებული შოკისგან და გადავიდეთ მეოთხე რიგით მეოთხე სასმელზე. და ცოტა გავანეიტრალოთ ეხლა და ნუ აი ეს მგონია რომ რატომღაც გემრიელი იქნება. რატომღაც. შეიძლება ვწდები, მაგრამ ამას ვნახავთ. აი ესეთი სასმელია, ნეიკედ, შიშველი, ხო, მოშიშველებული შიშველი. ტიტლიკანა. ტიტლიკანა სასმელი. ну хилпапас консистенция какая раз бланти яри да როგორ смузи როგორ დაიზეთია რა და ეს არის ახატიაზე ვაშლი ანანასი ბანანი ბროკოლი და манго ბროკოლი პეტრუშკა კი ა კინძი პეტრუშკა რა ყველა მოკლედ ხო ხილი და ბოსტნეული ხო რა მოკლედ ნაერთი სუნე ну суნი აი სუნი არ მომეწონა ხა არ დავმალავ ამას. სახის გამომეთხოვებაზეც მომ შეთქვი ალბათ. ვსია. ხო გითხარი, ხილი მენა ხილ ფაფა არის. აბა ნახო ჩვენი ხილ ფაფა. ატომს სვანი ვაშლის. მე მეგობრებო ესეთი აბიცი ხანდერად ხედავთ და ჩანს, მაგრამ ნუ აი ესეთი ფაფის კონსისტენცია რა. ვა. მიუხედავად იმისა, რომ სუნი არ თუ ისე კარგი კონდა, გემოკარგია. არა? გემო საინტერესო, ვაშლიც იქ. აა, მე ვიცი რის ბრალიც არის. იმის მერე ყველაფერი გემრიელი მოგვიჩვენება ეხლა აქ გონი. მართლა ეგ არის. ვა, მაგარია. ვაშლის გემოცაკ. თან მეტნაკლებად ყველა აი ამ ინგრედიენტის გემო. იგრძნობა. იგრძნობა კი. იგრძნობა და ძალიან კარგი. და ეს არის ბევრნაირი, ძალიან ბევრნაირია. არ შეიცავს შაქარს, არის ნატურალური, არც თუ ისე იაფი იყოს. ხო.
ა ფასების თქვითო და შემდეგში გავითვალისწინებთ ამას მეგობრებო და ფასებსაც ვითქვით ხოლმე უკვე სათითაო პროდუქციის. ახლა დღეს დაგვავიწყდა სათითაო პროდუქციის ფასის ჩანიშვნა, ასე ვთქვათ, მაგრამ შემდეგში უკვე გავითვალისწინებთ ამას და უცილებად ფასებსაც გეტყვით ხოლმე. კაი, მოდი ახლა შეფასებაზე გადავიდეთ. მითხეულ შემიჯერი. 10-დან 9. ოჰო. სასარგებლო და ნატურალური შვენიერი სასარგებლო. ამ სახით ამდენ მეც 9, მართლა ძალიან მაგარია, მომეწონა. სადაც შეხვდებით აი ესეთ სასმელს, მეგობრებო, არ შეიძლება არის კარფურში, მაგალითად ან იგივე გუდვილშიც, საქართველოსში ვამბობ, ამას თბილისში, აუცილებლად შეიძლება მოგეწონებათ. აი ესეთი შვენიერი სასმელია, ნამდვილად ძალიან მაგარია. 10-დან 9 ორია, ხო? აჰა. მოკლედ გადავიდეთ ჩვენს რიგით მეხუთე სასმელს. ესე იგი, გადავიდეთ ჩვენს დღეისათვის რიგით მეხუთე სასმელს. და ჩვენი მეხუთე სასმელი არის ნახე ამ ხელავ. კილა. აი ესეთი ცივი ჩაის მაგვარი კი არ და ცივი ჩაია. არიზონა ძალიან პოპულარული. არიზონა. სახელწოდებით არიზონა. ესეც არის კი არა, ეს არის ის. ამას ფასი აწერია 99 ცენტი. ხო. ვაი. 99 ცენტი. ამხელა. ნუ 1 დოლარია. ეს იმის არის, ხო, რა ქვია? ყურძენი. ოპა. ზედა წერი ასევე კოქტეილია. კოქტეილია და ვიტამინ C შეიცავს. აუ. ფერი მაინტერესებს. ორგანიზმი აქ. კი და ფერი საინტერესო. ო, ა, ნუ ქიმიების სუნი. ორგანიზმის ფერი. მე მეგობრებო, ესეთი მოწითალო ფერი აქვს. არის ახლა რამდენად ჩანს? მოი ჩანს. გაზიანი არ არის. ცივი ჩაი. ცივი ჩაი არა. ჩვენ გამოწერებს გავუმოძოს. ცუდი არ არის. ცუდი ახლა ხო კაი, აჰა, არ არის, მაგრამ ამას აღარ ვიყიდე მე. ორიგინალი მაქვს გასინჯული და ის ჯობია. ორიგინალი ანუ ისია. ჩაი. აა, უბრალოდ ჩაია? აა. ეგეთი არის? ცივი ჩაი. ლისი ჩაი გასახდო. ატმის, ლიპტონი. ლიპტონის ხო. კიდე მეორე ორიგინალი ხო არის და რაღაც ქართული კომპანიაც უშვებს, მაგრამ აღარ მოსწოთ. ნუ მოკლედ შეფასებები. ჩემი ჯერია, ხო, ეხა 5. 5. ნუ არ ძალიან ცუდია. და რაღაც ნუ 5 შუაშია, კი, აი 5. ო, და აი თქვა ჩვენი შეფასებები ჩე. წინაზე სანამ. წინაზე ახლა ვიტო კარგი იყო. წარმომიდგენი ახლა 10 რას უნდა დაუწეროთ, ესე იგი რაღაც სასწაული უნდა იყოს. დღეს 10 გვექნება. აი ციო. კიდე რაღაც რაღაცები არის, კიდე ვნახოთ. ესე იგი, ჩვენი რიგით მეამდენია. მე-6. ხო, მე-6. რიგით მე-6 სასმელი. ხო, ვარჩი რა. ო, ესე იყოს. ბაი. ეს ხილი თუ იცის ვინმე? Dragon fruit. Dragon fruit. Томаჯა. What? მე კერგაჯორ მე ხეცავ ისურს. აი, ესე სწავლო? კი, კი. Of course. Dragon fruit. იცი? конечно, дира да. Дракоის ხილი, არ ვიცი, ესე ქვია ინგლისურად ამ ხილს. ეს პირველ გავსინჯე ჩინეთში, თეო, ფოტოშოპი, ჩინეთში მოვიყავი მე. აჰა. დავაგემოვნე ეს ხილი, სხვა თქმა უნდა. დაგეკეთა მე ეს. მაშინ არ ვიყავი, სხვა წახავთ YouTube-ში თორე აუ, რა ვიდეოებს აკეთება შეიძლება ჩინეთიდან, მაგრამ არა უშავს. მოხვდები ჩინეთშიც. კიდე დააწერე. კიდე აწერია არაფერი. აი ნუ თქვი წინაზე დრაკონის ფრჩხილის მურაბა მეთქი, ნუ ფრჩხილი ვერ ვიპოვეთ, მაგრამ ხო აი ნუ დრაკონის ხილი ვიშოვეთ, ფრჩხილი ვერა ჯერჯერობით, მაგრამ ნახოთ რა მაგას. ეს ხილიც მაინტერესებს, ხო? ფოტოში შორის ეს ხილი დავაგემოვნე მე თეო ჩინეთში, არაფრის გემოვარდა და მაშინ აი ჭა, მაგრამ მოწმის და გემოარ აქ არაფრის. მოკლედ ნახოთ რა. ეს ხო დავლე. არა, გადავს. ეს არ მოიჭრება ახალი. აუ რა არ გადავისხეთ. ბა. ესეც ქიმის, აი ყოველს აი ისიც სუნი ასდის, სუ აი რაღაც წამლის სუნი რა.
რაღაცნაირი. აი ყველაზე მართლა გემრიელი ჯერჯერობით იყო აი ის ხილფაფას წვენი. ჯოშენ დალიაზო. მე სოხომე პირველი. აი. საზიზღრესი სასმელია. აი, მაი არ ვიცი რა ვთქვა. იმაზე ცუდი არ არის. რაზე? რასაც ერთი დაუწერით. მე ვიტყოდი რომ იმაზე ცუდია. აი, როგორი გემოხდით, მეგობრებო, აი ქიმიების ეს ხილი არ ვიცი რა, 100% ქიმია. 100% არის ქიმია, ამაში ნატურალური არაფერი არ არის. და არც ტკბილი არ არის, რომ გითხეთ, ძალიან ტკბილი არის. არაფერი არა, ტკბილიც არ არის, აი მჟავე რაღაც წყალი, აი წყალშიო ჩაასხათ. აი არ ვიცი რა გითხრათ. ორი წვეთი რაღაც ხილის. აი იუპირო იყო წვენები გახსოვთ მეგობრებო, აი ვინ ცოტა ეხა ჩემი თავობის ხართ მაყურებელი იმას ალბათ ახსოვს. ისენი რო იყო პარაშოკები, ფხნილები რო ასხავდი და წყალში ვაზავდით. აი ორი წყალი თუ მოგივიდა. ხო, ორი წყალი თუ მოგივიდოდა, ხდებოდა ესეთი მართალია. აი მაგის გემოა. ეს არის. უარგისი 1. 0-ს არ უწერ, თორე 0-ს დაუწერდი აი ამ სასმელს. მე 2-ს უწერ, იმიტომ რომ იმაზე ის უფრო ცუდი. აჰო, ну რა ვიცი, ჩემთვის ორივე ერთი და იგივე ნაგავია. ეს ორი. არც ამას არ გიჩვენეთ მეგობრებო. უარგისია. მართლა ძალიან უარგისია. რაც ხილი ისასმელი რა. მოკლედ გადავიდეთ. გადავიდეთ ჩვენს მეშვიდეზე, ხო? გადავიდეთ ჩვენს რიგით მეშვიდე სასმელზე. Power rate. ასეთი. ფოტოშოპს ეს პირველად გავსინჯე რუსეთში, მოსკოვში. ეს არის sports drink. სპორტსმენების ასმელს ეძახიან ესეთებს და კიდე გვაქვს ესეთი. ხო, ну, ითომ რაღაც ვიტამინებს შეიცავს, აი B3, B6 და რაღაც დანამატებს კიდე. დავლიოთ სპორტსმენებს. დავლიოთ სპორტსმენების სასმელი. ხა კონტენტი გვაქვს რაღაცა ხოლმე. დავიკონტენტი. ხო, ვიტამინებს შეიცავს. ну, რა ვიცი, თეო, ის თუ ქიმია იყო, ეს საერთოდ რა ვიცი. მენტელი მენდელევის სისტემაა ამაში. სუნი არ არის. აჰა. ფერი თქვენ თუ ხედავთ. ქოქოსის წვენის ფერს გავს ძალიან. ამღრეული თეთრი და აწერია თეთრი ალუბალი. დღეს რამდენი ქიმიები. შეიძლება რომ ამას 0 დაუწერო? ერთსაც ვერ დაუწერ ამას. მართალი ხარ თეო. იმაზე უარესია ეს. ნუ ეხა კონკრეტულად ამ სასმელს არაფერს ვერ ჩიანო ამ ბრენდს, ფირმას, მაგრამ აი ეს გემო არის უარგისი, ძალიან ცუდი, უგემური. სხვა ფერებიც იყო ეს. ალუბლის სუნი აქვს კი რაღაც აი იმის სუნი აქვს, როფია, როგორ გითხრა. ხო ალუბლის რა, აი ცოტა ალუბლის გემო ქონოდა, კიდე აი იქნებოდა ქიმიის გემო აქვს. სუნი გავს დოქტორ პეპერის სუნს. მაგრამ გემო სუნი ქიმია, აი მეგობრებო, აი თითქოს აი ტკბილია. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ თითქოს სვავ კოლდრიქს. ციცხის სამლები რო არის, იმას ოღონდ ცივს. აი ეგეთი გემო აქვს, წამლის გემო წაკრავს ძალიან მაგრად. მინუს 1. ნუ რადგან მოსვერცდეთ. 1 რა. მართლა უარგისია, ძალიან ძალიან ცუდია. დღეს ესე იგი 3 ცუდი სასმელი ქონდა, ხო თუ ამბობ? კი, სამცხეროდ. სამცხეროდ 3 ცუდი სასმელი. ნუ სამეები და სნეკებისგან განსხვავებით სასმელებმა რაღაც დღეს ვიღალატეს. აჰა. მაგრამ ეხლა ობიექტურები ვართ, ეხლა ყველაფერს არ დავიწყოთ, ვაიმე რა გემრიელებას შემდეგ, იმიტომ რომ რაც მოგწონს, ვამბობთ, მოგწონს, რაც არა, ვიღაც შეიძლება ეს იყოს საუკეთესო სასმელი თეო. გემოვნებაზე არ დაობენ, უბრალოდ ეს არის ჩვენი აზრი, მეგობრებო, იმიტომ რომ შევა კომენტარებში. ორი ადამიანი ხარგაცა, ხო, შევა ხა კომენტარებში ვიღაც გამოდის, აუ რა სამბობთ, ეს ყველაზე მაგარია. კი, მეგობრებო, შეიძლება ვიღაცისთვის ძალიან გემრიელი იყოს, მაგრამ ჩემთვის არის ეს ნაკავი. ორი იმიტომ ვაკეთებთ, ხო? ხო, რა, ორი იმიტომ ვართ, რომ ნუ ფოტოსხოლაზე მოისმინოთ, მაგრამ ეხლა ამ შემთხვევაში უკვე მესამე ჯერ დაემთხვა, ხო, ჩვენი აზრი თუ მეოთხე. კი. მოკლედ, უარგისია, გადავიდეთ ეგრევე ჩვენს რიგით, მე რამდენია? მე 8. ხო, მე 8 სასმელზე წავიდა.
ესე იგი, მეგობრებო, გადავიდეთ ჩვენს რიგით მერვე სასმელზე და იგივე კატეგორიის სასმელია, ესეც სპორტული სასმელია, სპორტ სასმელია. აი ესეთი, რა ქვია, Gatorade. Gatorade. მოგლეთ რა. აი ესეთი. ნახოთ, იმედია ეს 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 არის კენკრა. აჰა. ნახოთ აბა. მაგრამ რაღაც მეეჭება რომ ესეც გემრიელი იყოს რატომ? კრისტალღა ესე. ესე აწერია, რა ვიცი რატომ. აჰა. ტავარ შუაში. დაგვარტყავს ახლა ტავა აღვეჭველი. ალბათ ეუმიდი. ფერი ლამაზია. ცოტა, იმიტომ რაღაც არ მოგწონს ხოლმე ვაქცევთ. ნუ კავატრიალეთ რა ასე ვთქვა. სუნი. კარგი. ესე იგი. თვაც ასეს რობა არ არის. მეცადე. არა, ასეს რობა არ არის. დალება შეიძლება. არა. ჩემთვის რა გვეც? სიტყვა. ხო, სიტყვა რა გქანდოთ. იმიტომ რომ ნუ ეხა უშაქრო არის ეს პირველ რიგში მეგობრებო, ანუ sugar free არის რა ამ თემ. ხო, sugar free. ხო, ნუ ეხა სპორტული ის არის რა. სასმელი და უეჭველი sugar free უნდა იყოს. ხა შეიცავს ხილის წვენს. უძაწერი. შეიცავს ხილის. უახტილი ხო არ შეიცავსო? არა, შეიცავს. აა. პირდაპირ გეუნებია რომ არის ხსნარი, რა ქვია, ფხნილისგან. აი ესე შეიცავს. აა, sugar შეიცავს. უკაცრავად. სიჩუმი. აჰა, ну მოკლედ მეგობრებო, ბუნებრივი გემოა. იმას შეიცავს, მაგრამ ხილის ხო, ნატურალურია, მაგრამ ხილის წვენს არ შეიცავს. ხდებით. ანუ იმას ჯობია Powerade-ს, მაგრამ ნუ ესეც თვალთ კარგი არ არის და შეფასებას მოდით ეუჭერ შენ და მერე. მეგონია გაზიანო ყოფილიყო მოგეწონა. შეიძლება. ორი. ორი? აჰა. ნუ კაი მოდი მეც სამი ხა. იმიტომ რომ იმას მართლა ჯობია და იმის მერე ეს მართლა ძალიან კარგია. სამსი იმას შედარებს. სამსი სამ. ხო, სამი შენ ორი. თუ შენ სამი. შენ ორი. მე ორი თქვი. ხო. ორი თეო, სამი მე. აი ესეთი Gatorade. სასმელი. მოკლედ გადავიდეთ ჩვენს უკვე ფინალისკენ მივდივარ და ფინალში უკვე ცოტა ისეთები შემოვიტოვეთ რა, ხო ასე ხარ. ენერგია. მოგებრებო, გადავიდეთ ჩვენს ფრიცათვის რიგით, მერვე კი მეცხრე. მეცხრე სასმელზე. და როგორც გითხარით, ეს არის ენერგეტიკული სასმელი Monsteri. ფატაშოლის ძალიან მიყვარს მე Monsteri, როგორც მწვანე, მწვანე, იმიტომ რომ სხვაფერი არ არის თბილისში. თუ არ ვწდები თბილისში ერთი პერიოდი შემოიტანე სხვადასხვა ფერის, ასე ვთქვათ, ეს სასმელი თუ ზუსტად მახსოვს, კომენტარებში დაწერეთ მეგობრებო, ვისაც ზუსტად გახსოვთ. მოგეთა ესეთი ფერი ავარჩიეთ. სტაფილოსფერი, პორტოხლისფერი, როგორც გათ ისე დავარქვით და მოგეთ ნახოთ რა. ეს ალბათ უფრო პორტოხლის იქნება, იმიტომ რომ ფერიდან გამომდინარე. როგორც აღნიშნეთ, მეგობრებო, არის ძალიან ბევრი სახეობის, აი უამრავი სახეობის არის, იგივე Monster Energy, იგივე სხვადასხვა ენერგეტიკულები იქნება, ეს Red Bull-ი, იქნება ეს კიდე რა არის? კიდე რა სხვადასხვა რა იყო კიდე Superstar-იო თუ რაღაცა. ნუ მოკლედ ძალიან ბევრი ენერგეტიკულებია და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ცისარტყე სამეთი. თუ მოგინდებათ, მეგობრებო, ანუ ჩვენს შემდეგ ნაწილებს კი გავაკეთებთ მარტო ენერგეტიკულებზე, ანუ ვიხედით 10 სახეობა ენერგეტიკულ სასმელს, ჩვენთვის საინტერესოს და დავაგემოვნებთ. მოკლედ ესეც შეიცავს ვიტამინი A, C, კალციუმი და რკინა. მიდი აბოთე. ცოტა ენერგიაზე მოვიდეთ რა. ლიმონისფერი. აა, ხო, ლიმონისფერი არის. მე მეგონა რომ ესეთი ფერი იქნებოდა რატომღაც მეგობრებო, მაგრამ არ არის. აი ნახეთ ყვითელი ფერია. უსონა. ну мы момецонება ეხა უეჭველი ის იმიტომ რომ გაზიანი გემო აქვს მოიცა ჩემთვის ლიმონადის გემო აქვს ხო ჩვეულებრივ ლიმონადის გემო აქვს ლიმონადის გემო მონსტრის გემო არ აქვს საერთოდ ну ах ის წვანე სხვა. ხა როგორ ენერგიაზე მოგუყანს არ ვიცი, მაგრამ ლიმონადის გემო. ხო, ну, кайია, გემრიელია.
სუნიც ისეთი აქვს რა, ანუ აი ლიმონადის. ლიმონის ლიმონადია რა. თოთა პორტოხალის სუნის წაგავს. მე მგონია კარი აქვს. პორტოხალი და ლიმონით შეიძლება იყოს, ნაზავით შეიძლება იყოს. ანუ ზედ არაწერი ეხა ისია. და მაგიტომაც ესე ультра санрайз. ბრკულას დავაკლებ, იმიტომ რომ მოსწრის კემარა. 0 კალორია, 0 შაქარი. ვა, უშაქროა. დაუწერდი 4-ს. 4-ს? ნუ მე შემე დაუწერ 6. 6. კარგი. ასე შვენიერი Monster Energy Ultra Sunrise. ასეთი. Ну, кетесებიც არის დარწმუნებული ვარ ამის. შემდეგში უკვე შევეცდებით სხვა სხვა, ასე თქვა, სახის Monster Energy დავაგემოთ. მოკლედ გადავიდეთ ჩვენს დღეისათვის ბოლო, დღეისათვის ჩვენი ბოლო და ბევრისათვის ძალიან საყვარელი ენერგეტიკული სასმელი. ასეთი შვენიერი Red Bull-ი, ოღონდ განსხოვებული. დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი ბევრს არ გეკნებათ გასინჯული, მათ შორის მეც ვარ, მეც არ მაქვს გასინჯული სხვადასხვა ფერი და აქ არის ძალიან ფართო არჩევანი ამ ფერების, მოკლედ არის წითელი, ყვითელი, მე მგონი არის შავიც არის, არ ვიცი, ყველა ფერია რა, მწვანე, თეთრი, აი ესეთი Red Bull-ი და დღეს ავარჩიეთ ყვითელი. მოდით ნახოთ. აფთიანებს Red Bull-ი. 10 მინდა დავწერო ძალიან, ნახოთ. ფოტოშოპის თეო ძალიან მოყვარს, Red Bull-ი უფრო ორიგინალი, ანუ ყველაფრის გარეშე. ერთი ეკაზიანი სასმელი რომელიც. როგორც ორიგინალი, არ ვიცი რისკე, გემოკია და სუნი, პროსტორით. აი, ვერ ცვამობ, ეხა რის სუნია. მაჩვენა რაცა. ტროპიკალ აწერია. აა, ფანტა ტროპიკია. ფერი? ა შეიძლება ტროპიკული ხილის ნაზავია, მეგობრებო, მანგო, ანანასი რამე. ნუ ხილისაა რა. გასაგებია. ფერი არის, აი ნახეთ, ცოტა. სუნი, სუნი. რო შეხედა, ვიტყვი ლიმონის არია, ხო? ხო, ნუ მეც ეგრე მეგონა, მაგრამ არა ტროპიკალაზეა. ნუ ეს Red Bull-ის ისწაკრავს. მაინც ხო, ხო იცით ეს სანა. ენერგეტიკულებს როგორ თქონ ეს გემო, თავისებური და მახასიათებელი. ო, მე მომეწონა. მომჟავოა. ესაა ჩემი ორიგინალი Red Bull-ი. არა, რა თქმა უნდა, ეხა ორიგინალი Red Bull-ი ჯობია, უდავოდ, მართლა ჯობია, მეგობრებო, მაგრამ ესეც არ არის ცუდი. ანუ წაკრავს თავისებურად ცოტა რაღაც სასიამოვნოდ, სიმჟავეც. აქ ძალიან, ასე ვთქვათ, გამოკვეთილი გემოა, როგორც გითხარით. ხილების ნაზავი არის, აქ ანანასი მანგო და ეგეთი ხილების, ტროპიკული ხილების და ნუ დაზიანია რა თქმა უნდა და არის ენერგეტიკული სასმელი. ჩემთვის ეს ისევ იმას გავდა. ლიმონათის. ცენტრალო. ძალიან ზე ლიმონათის გემო ჩავატანია. აი, შეფასე. 6. 6? ნუ 6. მიუხედავად მოდი ახლა მაშინ გავითვალისწინოთ მე ამას აღარ ვიყიდი როგორც ენერგეტიკული ხო არა ახლა მეც არ ვიყიდი ამას მე ვიყიდი უკვე სხვა ფერს იმიტომ რომ სხვა ფერებს მაინტერესებს ანუ სპეციალურად არ დავაგემოვნით მე და თემო სხვადასხვა ფერები რომ ვიდეოში მე რე გული დაგვარტყავდა ხო ეგეც არის კი ახლა მაგრამ ისე 10 ენერგეტიკულის გასინჯვა ნამდვილი საქმე არ არის წარმოიდგინე მაგრამ ვიზავ ამასაც მოკლედ, კაი, თეომ 6 და მე დავუწერ 7-ს, ოღონდ იმიტომ კი არა რომ არ მომეწონა, იმიტომ რომ ნუ ორიგინალ Red Bull-ს ნამდვილად არ ჯობია და ამიტომ ჩემი შეფასება იქნება 7. მაგრამ ძალიან გემრიელი და სასიამოვნო დასავლები არის ესეთი. განსხვავებული Red Bull-ი ჩვენთვის. მოკლედ ეს იყო რა თეო რა. რა სიტყვაა პატარა შეჯამება გავაკეთოთ. ყველაზე მაგარი მაინც ის იყო ხილფაფა, ჩემ და გასაკვირად. არა და ყველაზე თეოს ვეუბნებოდი, რომ აი ყველაზე საზღრობა იქ იქნება მეთქი, მაგრამ ნანობათი რო არ დაუწერე. დღეს 10 არ დაგვიწერია. შემდეგში უფრო ტკბილეულებზე გავაკეთეთ. ხო, შემდეგში და უნდა ავარჩიოთ ისეთები, რომ კარგებულები დაუწეროთ. ნახოთ. ცოტა უცნაურებებს ავარჩიოთ, ცოტა ისეთ. ეს ყველაფერნა გადავაქციოთ. იმედია არ მოგვეწონს. არა, არა, ეს საზღრობები იყო. აი ეს ფანტაზ დავიტოვებთ. იმ რა თქმა უნდა ხილფაფას დავიტოვებ და ნარჩენი აი ძალიან ისეთებია მეგობრებო, აი როგორ გითხრათ რა.
შემდეგში ხო, შემდეგში როგორ თქვით, გავაკეთებთ იმაზე, რა ქვია, ტკბილეულზე, ანუ ხო, რა ტკბილეულზე, ასე რომ ვთქვათ, მე გავაკეთებთ ენერგეტიკულებზე. Потом гаачня, როგორი შეფასება იქნება და როგორი გამოხმაურება იქნება ამ ვიდეოს. მაგრამ წინა ვიდეო სასუსნაოებზე, სნეკებზე ძალიან მაგარი შეფასება ააგროვა ნამდვილად, 7000 ლაიკამდეა. ყველას დიდი მადლობა თითოეული ლაიკისთვის. ხო, რა თქმა უნდა, უღრმესი მადლობა. დადებითი შეფასებისთვის, კომენტარებისთვის. უღრმესი მადლობა თქვენ მეგობრებო და რა ვიცი, ეს ყველაფერი ჩვენ სტიმულს გვაძლევს და მომავალში უფრო და უფრო საინტერესო ვიდეოებს, ვლოგებს, გეიმპლეიებს, არ ვიცი, შეიძლება თეო ჩავხტო რაღაცა FIFA-ში და ასე შემდეგ, ასევე ჩელენჯებს ძალიან ითხოვთ თქვენ მეგობრებო და ჩელენჯებიც იქნება ძალიან მალე. უბრალოდ ამერიკაში ცოტა ისია რა, აი როგორც საქართველოსი არის, ეხა ყველა ფეხის ნაბიჯზე მოედნები სამწუხაროდ ამერიკაში ვერ არის, იმიტომ რომ აბსოლუტურად სპორტი, ანუ ფეხბურთი არ არის პოპულარული. ყოველ შემთხვევაში ამ შტატში, სადაც ახლა ჩვენ ვართ, და ნუ შევეცდები რომ უახლოეს მომავალში სანამ თოლი დადებს ამ მაგრად, შევეცდები გადავიღო ჩელენჯი და შეიძლება თეომაც მიიღოს მონაწილეობა ჩვენს. არ გპირდებით, მაგრამ შეიძლება. ასე რომ მეგობრებო, ყველაფერი იქნება დარჩი ჩვენთან. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა თქვენ ყველას, თვითონ თქვენგანს და მოკლედ შევხვდები ჩვენ ძალიან მალე. ნახვამდის. აუ, კარგად.